თურმე მაყვლის ეკალ ბარდებზე გადაიჩეხა აი ამ ხევში, სადაც თქვენ ყვებით, რომ 4 თვით ადრე გაგისწორდნენ ფიზიკურად, გადაჩეხილა სანდრო გირგვლიანი და ასე მიაყენა თავის თავს უნებლიედ ის ჭრილობები, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია. შემდეგ ქალბატონ თია, მე და არა მარტო მე, მე ვთვლი მთელი საქართველო თქვენი უდიდესი მადლიერი უნდა იყოს თქვენ სტრასბურგში, აი ეს ყველაფერი სიმართლე რომ მართლა აი ზედაპირზე ამოიტანეთ რა. ეს თქვენი დამსახურება და ამაზე მე მადლობას გიხდით გულწრფელად. ეხლა რა ხდება? ჩემი ცემა შეაწყვეტინა ახალაიამ. და თან ესეთი ცინიკური ღიმილით რა. რა თქვაო ბიჭო მაგან რო იცი რომ მოკლასთან დაკავშირებითო. მოკლასთან და მე ვუთხარი ნუ მე რომ მივედი პირველი ჩემი რეაქცია იყო რა იყო კლავთ მე უთხარი. ანუ და ეს გაიმეორა დათამ უკვე ირონიით. და ვისაც კითხა არ დავაცადე მე ვუპასუხე ისევ. ხო, მე ვუთხარი რა ბიჭო მოსაკლავოდ მოგვიყვანეთ აქ თქო? ხა იმის ტყვები და თავს შევიკავებ რაც მიწოდა. და აბა შენ რა გუნია ეხლა აქედან სახლში ცოცხალი მიხვალო? და ამათ ანიშნა ამ ორს აი ზუსტად ესეთი ჟესტიკულაციით. რომ მოგშორებოდნენ ალბათ. და მოგშორდნენ კიდევაც. აიწიენ ამ ბეგობს და დაუდგნენ შერპს გვერდით. ამ დროს დათა ახალაია პიჯაკს წევს, იღებს იარაღს, აი ესეთ მდგომარეობაში ტენის და იწყებს აი ესეთ თამაშს. ხან მე მომიშვერს, ხან ვამეხს. ხან მე მომიშვერს, ხან ვამეხს. აი ეს გრძელდება ერთი ორი სამი წუთი. და ნიცინის. ჰა, ბიჭო, მე თქვენი დედა ნუ არ ვასრულებ. ნა, რომელი პირველი?